Only the shurmani. Yeah, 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 yeah. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. I'm going to Ама მაგის მიხედვით მოგმედებ რა. ესე იგი, ტობოვარშლი ხო არის სადღაც, აი ეს არის ხო? აა, უკვე მაგიჭირო დაადრე. დაადგირო. დასკიბული, ნახე რა გამოჩნდა. გომბარი. მაგ მაგ დაუვიდეთ ახლა ნაკატერი. Kaya, bitch, what are you doing?